საკვები, რომელიც კლავს. ანტისანიტარია და მეორად იზეთი. რა პირობებში მზადდება პოპულარული შაურმა და ფენოვანი ხაჭაპური, რომლის შიგნითაც ხშირად ყველის ნაცვლად მარილიანი მაკარონია. თმისვენა, გამონაყარი, უჩნაწლავის დაავადებები და მომაკვდინებელი კიბო. პროდუქტი, რომელიც ჯანმრთელობისათვის საშიშია. რა არის ემულგატორი? ერთი შეხედვით უბრალო, მაგრამ საგანგაშო ნიშანი. რა იმალება ემულგატორის უკან? სპეციალური რეპორტაჟი, სპეციალური გამოძიება და სურსათის ლაბორატორიული კვლევა. შაბათ საღამოს სპეციალურ რეპორტაჟში ნახეთ საკვები, რომელიც კლავს. შაბათს 4 დეკემბერს სპეციალური რეპორტაჟი იმედზე.